და 4 საათი გეკნება წყალიო 10 საათზე წყალი წყდება სასმელი წყალი აღარ არის სოფელში შუა დღეზე როდაში დღეს ვერ იბანავებ ეგარ მოაყენა ტრაქტორი გადაიღეთ ერთი ჩამოვიდეს გუბერნატორს დაურეკოს მოვიდეს გუბერნატორი ადგილზე შეხედოს მოიყვანოს სპეციალისტები თუ ის მაღალი არის ყმას არ გამოვიღებ 60 მეტრი ეს არის 71 მეტრი ის არის მაგ მაინც ვიცი მაგ არ აიცის ადიო და ასე გააკეთოს ასე აქ რა მინდა ვინ უნდა მოწყალ რა თვითდინებით თუ გინდა სამი ტრუბა დააყენოს ორი კაცი მომშა დაკეტა და არ ჩემ წყალს სამიყავს თვითონ სათავედან წამოვიდა დიდი დიდი ფუფუნება ხალხისგან ეს რომ ასე გაეკეთებია თორე არავის არ დაუჯერა არც არავის მოუწყვეს ესე თავიდან გითხრეს რომ ისე უნდა აკეთებული რომ როგორ გინდა კი შემოდგომით მაგათად მეორე წული ტრუბებლო ყრი ახლა გზაზე ჩვენ ვიყავით გამგებართან დაგვეძგა გვერდზე მოგვეხმარა ამოგვაღები ეს ტრუბები გავამზადე იქ ჩვენ სახთა უნდა აგვეყვანა იქიდანი მერე უარი თქვენს მერე აქედან შეგვიდა ნასონა წასულიყო და გასარწყავებულიყო ეს ტერიტორია მერე კიდე უარი აქ რაღაცა მაფინანციები ჩატარდა ზოგზოგიერთი სიტყვები ენი სიტყვებით და წავიდა წყალი ახლა იქ იქიდან იქ წამოსული წყალი როდის ის გაკეთება როდის რა იქნება გეკითხებით